გამარჯობათ ამ ვიდეო სერიებში აგიხსნით კომპიუტერულ არქიტექტურას. მაგალითად, როგორ მუშაობს თითოეული ნაწილი ცალკე და ერთდროულად. პირველ ვიდეო გაკვეთილში ავხსნი პროცესორს, რომელიც არის კომპიუტერის მთავარი ნაწილი, დედაპლატას, რომელიც ყველაფერს აკავშირებს ერთმანეთთან და ოპერატიულ მეხსიერებას, ეს ეგრეთ წოდებულ RAM-ს, რომელიც არის უკვე დროებითი მეხსიერება, რაც საჭიროა თითოეული კომპიუტერისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ პროცესორით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პატარა ნაწილი კომპიუტერში, მაგრამ როგორც აღინიშნა, ყველაზე მნიშვნელოვანი. იგი მუშაობს ორობით სისტემაზე, ანუ შეიძლება გინახიათ ნულიან და ერთიანები. ამ კოდის, ამ ენის მეშვეობით იგი თარგმნის ნებისმიერ ინფორმაციას, რაც მიეწუდება, ასე ვთქვათ, სხვა ნაწილებიდან, ამუშავებს მას, ითვლის და აგზავნის უკვე პასუხებს სხვა ნაწილებთან. უბრალო სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს ნაწილი არის უბრალო გამომთვლელი მანქანა, ანუ კალკულატორი. როგორც ხედავთ, ზემოდან აქვს მეტალის ფენა და ქვემოდან აქვს ოქროს პინები, რომელიც ახდენს კავშირს დედაპლატაზე მყოფ პინებთან, რის მეშვეობითაც უკავშირდება იგი სხვა ნაწილებს. პროცესორში არსებობს შიგნით სილიკონის ჩიპები და რამდენი განყოფილებაც აქვს ამ ჩიპების დაყოფას, ანუ რამდენჯერაც იყოფა ეს სილიკონის ჩიპები, იმდენი ბირთვი აქვს პროცესორს. არა მარტო ბირთვები და სილიკონის ჩიპები, პროცესორს გააჩნია ასევე ქეში, ანუ მეხსიერება, რომელიც არის დროებით მეხსიერება, მაგრამ შედარებით სწრაფი, ვიდრე ნებისმიერი სხვა მეხსიერება, რომელიც გვხვდება კომპიუტერში. ეს აუცილებელია, რადგან პროცესორი მუშაობს შედარებით მაღალ სიჩქარეზე, ვიდრე ნებისმიერი სხვა ნაწილი, თუნდაც ოპერატიული მეხსიერება, რომელიც საკმაოდ სწრაფია. რადგან ესეთი დიდი განსხვავებაა მათ სისწრაფეებს შორის, პროცესორს აქვს მეხსიერება, სადაც ინახება დროებით სხვა ნაწილებისგან მიწოდებული ინფორმაცია და შემდეგ უკვე უკეთესად ხდება გადამუშავება ამ ინფორმაციის. როგორც ხედავთ, პროცესორს აქვს პატარა სამკუთხედი კუთხეში. ბატონო. უმეტეს შემთხვევაში დედაპლატაზე ხდება სამკუთხედი, რომელიც უნდა დავამთხვიოთ, ესე ვთქვათ, პროცესორს, რის შემდეგაც პირდაპირ ვსვავთ. მაგრამ თუ დავუშვათ და სამკუთხედი ვერ ვიპოვეთ, შეგვიძლია დავაკვირდეთ, რომ მას აქვს ასევე შეჭრილი და გვხვდება პლასმასები გამოშვერილი სოკეტშიც დედაპლატაზე, რის მიხედვითაც შეგვიძლია ჩავსვათ პროცესორი. და უკვე რომ დავინახავთ, რომ უბრალოდ ზის, შეგვიძლია დავაფაროთ და დავხუროთ უკვე სპინი. შემდეგ ნაირად და პროცესორი ჯდება უკვე სოკეტში. გვაქვს ორი ტიპის პროცესორები არქიტექტურის მხრივ, რომლებიცაა LGA და PGA. ჩვენ ახლა გვაქვს ინტელის პროცესორი, რომელიც არის, რა თქმა უნდა, LGA. და რას ნიშნავს ეს? LGA ნიშნავს, როდესაც პროცესორს არ აქვს ფეხები ან პინები, მაგრამ დედაპლატაზე გვხვდება ეს პინები, რომელიც უკავშირდება პროცესორს. ხოლო PGA არის პირიქით. AMD-ის პროცესორები იყენებენ ამ არქიტექტურას. ახლა განახეთ. ახლა როგორც ხედავთ, იქით არის PGA. და პინები აქვს თვითონ პროცესორს. ხოლო დედაპლატას, ანუ სოკეტს, აქვს ხვრელები, სადაც ჩდება პირდაპირ პინები. რა პლუსები აქვს LGA-ს? არის ის, რომ უფრო უსაფრთხოა, ანუ ფეხები არ აქვს, არ იბუქრება არანაირი საფრთხეო და დაზიანდეს ეს ფეხები, ხოლო PGA-ს შემთხვევაში ერთი ფეხიც რომ მოიღუნოს, უკვე პროცესორი ვეღარ იმუშავებს. თუ ეს ფეხი საგულდაგულდა და არ გასწორდა, და იმ შემთხვევაშიც თუ ვეცადეთ გასწორება, შეიძლება მოსწყდეს, რომელიც ეს ფეხი, ამ ფეხის მოწყობის შემთხვევაში პროცესორის საერთოდ დაკარგოს ფუნქციონირებას. და ვინაიდან პროცესორი უმეტეს შემთხვევაში უფრო ძვირი ღირს, ვიდრე დედაპლატა, სადაც ვსვავთ მას,
ეს უფრო ძვირით დაგვიჯდება. Და ამიტომ არქიტექტურული მხრივ პირადად მე მირჩევნია LGA. მოგახსენებათ, უკვე მესამე დაღნიშნავთ, რომ პროცესორი არის ყველაზე მთავარი ნაწილი კომპიუტერში და ყველაზე მეტი ინფორმაციას ესამუშავებს, რის გამოც ჭირდება ელექტროენერგიაც და რაც მეტი ელექტროენერგია ჭირდება პროცესორს, მით მეტად გადახურდება ის. Ანუ ეს ტემპერატურა სადღაც უნდა წავიდეს, პირდაპირ ესე რომ ჩავხდეთ კომპიუტერი, ანუ გაგრილების გარეშე, პირდაპირ რამოდენიმე წუთში დაიწება. Ამის გამო არსებობს სხვადასხვა გამაგრილებელი საშუალებები. Ну, სამი ტიპის არის პასიური გაგრილება, რომელიც არის აი ეს, ერთ-ერთი ხიდის გაგრილება. როგორც ხედავთ, მეტალი არის ჩიპზე დამაგრებული და პირდაპირ აგრილებს ამ ჩიპს ეს მეტალი. Ამას ქვია პასიური გაგრილება. ძველ პროცესორებს, რომელიც ძალიან არ ხურდებოდა ხოლმე, ჰქონდა მსგავსი გაგრილება, მაგრამ რაც დრო გადის, მით უფრო ძლიერდება პროცესორები, მით მეტი ელექტროენერგიას მოიხმარს და ანუ მით მეტი გაგრილებას ჭირდება. Მეორე ტიპის გაგრილება არის აქტიური გაგრილება. განახებთ ახლავე როგორ გამოიყურება. როგორც ხედავთ, უბრალოდ ფენი აქვს დამაგრებული პასიურ გაგრილებას, რაც უკვე ამას ხდის აქტიურ გაგრილებას. ასე უკვე უბრალო გაგრილება. Და კიდევ ერთი გაგრილება არსებობს, რომელიც ძახიან თხევად გაგრილებას. ეს დგება ეს ნაწილი თვითონ პროცესორზე, სადაც კორსი არ აწერია, რა თქმა უნდა. შემდეგ შიგნით სითხე 1 მილიდან მიეწოდება რადიატორს, ხოლო მეორე მილიდან ჩამოდის უკვე გაგრილებული სითხე. ეს ცირკულაცია აგრილებს პროცესორს ბევრად უკეთესად, ვიდრე ნებისმიერ სხვა აქტიური გაგრილება. მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო ძვირიცხვის. მოდი ახლა გადავიდეთ თვითონ დედაპლატაზე. Ამ შემთხვევაში მე მაქვს ძველი ტიპის დედაპლატა, რომელიც არის DDR2. Და დიდად აღარ გვხვდება ამ motherboard-ზე მყოფი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, როგორც არის ფლოპი, შესაძლებელი თუნდაც USB, ну, ძველი ტიპის დასაერთებლები და ასე შემდეგ. მაგრამ, ну, უბრალოდ მაინც ახსენე ამით. როგორც აღიხსენეთ, ადგილი, სადაც პროცესორი ჯდება, ეწოდება მას სოკეტი. სოკეტი და პროცესორი ორივე, ასე ვთქვათ, ორივეს ეწოდება ერთი და იგივე სახელი, რომელიც არის LGA ან PGA ტიპი. და ამით განისაზღვრება თუ რა მხარდაჭერა ექნება თქვენს დაუშვათ დედაპლატას რომელი პროცესორის მიმართ. მაგალითად, თუ ეძებთ, თუ გაქვთ motherboard-ი, რომელიც უჭერს ხარს LGA 775, პროცესორი უბრალოდ იგივე მხარდაჭერით უნდა იყიდოთ. ვინაიდან ნებისმიერ სხვა უკვე აღარ შეჯდება ამ სოკეტში. შემდეგ, სოკეტის გარდა არსებობს სხვა დასაერთებლები, ესე ვთქვათ, დედაპლატაზე, რომელიც არის სლოტი. ეს არის ოპერატიული მეხსიერების ჩასასმელი ადგილი. ასევე PCI სლოტი, რომელშიც ჯდება ვიდეო კარტა, უმეტესად სხვა და სხვადასხვა ნაწილები. კიდევ ასევე არის SATA, რომელშიც ერთდება ინფორმაციული კაბელები, რომელიც მე უკვე ერთდება მყარ დისკში, რომელიც არის მეხსიერება კომპიუტერის დისკის წამკითხავში და ასე შემდეგ. და ელექტრონული შესაერთებლები, რომელიც ერთდება კვების ბლოკიდან. ასევე ამას დედაპლატას გარედან აქვს შესაერთებლები, რომელიც არის ვიდეო შესაერთებლები, იქნება თუ USB კაბელები, ხმის აპარატურის შესაერთებლები თუ ინტერნეტის შესაერთებლები. ყველაფერი გვაქვს ამ მხარეს. ასევე უნდა აღინიშნოს ეს პატარა წრეული ადგილი, სადაც ჩდება დედაპლატის ელემენტი. შეიძლება ყველას გინახიათ, უბრალო საათის ელემენტებს ეძახიან, რომელიც აქ ჩდება, რაც განსაზღვრავს კომპიუტერის დროს. მაგალითად, კომპიუტერი როცა გათიშულია, ელექტროენერგია საერთოდ მიეწოდება კომპიუტერს, მაგრამ როგორ თავთ, საათი ყოველთვის სწორია, რაც ნიშნავს, რომ მუშაობს ეს ელემენტი. როდესაც ეს ელემენტი კარგავს თავის ფუნქციას ნელ-ნელა, ჩვენ გვხვდება ის, რომ კომპიუტერი დროს ურევს ყოველ ჩართვისას და ხელით გვიწევს გასწორება.
ან თუ ექშეგინიშნიათ, უნდა მიხვდეთ, რომ შეიძლება დედაბლადის ელემენტია გამოსასწორებელი. რა თქმა უნდა, სხვა რაღაცა შეიძლება იყოს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, ან 99%-ში ეს პრობლემა იქნება. ასევე როგორც ხედავთ, სოკეტთან არის ოთხკუთხედი დაწრეული ჩიპები, რაც განსაზღვრავს სოკეტის სიძლიერეს. ანუ რაც მეტია ეს ჩიპები ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, ეს განსაზღვრავს სოკეტის სიძლიერეს. ასევე გვხვდება ჩვენ 4 პინიანი დამაერთებელი ელექტროენერგიის, რომელიც არის პროცესორის ელექტროენერგია. თუ არის ეს 4-ზე მეტი, ანუ 8, უკეთესია რა თქმა უნდა, ვინაიდან მეტი ელექტროენერგია ნიშნავს, რომ საშუალება მოგვეცემა პროცესორის დარაზგონების, ანუ overclockის. ეს რას ნიშნავს? შეგვიძლია პროცესორში ხელოვნურად მეტი ელექტროენერგია შეუშვათ, რაც საშუალებას მოგცემს, რომ პროცესორი კიდევ უფრო გავასწრაფოთ, ვიდრე სინამდვილეში არის. მაგრამ გვაქვს ლიმიტაციები, ანუ რამდენ ელექტროენერგიას შეუშვებთ, რომ სტაბილური იყოს, და ასევე პროცესორს აქვს ხარდაჭერა თუ არა დარაზგონების. ინტელის უმეტეს პროცესორებს ნახევარს მაინც აქვს ამის საშუალება, განსაკუთრებით თუ მთავრდება პროცესორის სახელი K10, K100, მაგალითად როგორც არის i7, 7400K, სერვერული ნიშნავს K, და რაც ნიშნავს, რომ დარაზგონება შესაძლებელია. არსებობს დაბლოკილი პროცესორებიც, რომლის დარაზგონება შეუძლებელია, მაგრამ ძირითადად მსგავსი პროცესორები უფრო იაფიღებს, ვიდრე ისინი, რომლის დარაზგონებაც შეიძლება. ამის უნდა გაითვალისწინოთ, თუ კომპიუტერის დარაზგონება გადაწყვიტეთ, ელექტროენერგიის შესვლა რადგან გაიზრდება, ტემპერატურაც გაიზრდება. და უნდა ეცადოთ, რომ უკეთესი გაგრილება ჰქონდეთ, ვიდრე სტანდარტულ პროცესორს ჭირდება. ასევე აქ როგორც ხედავთ, ეს არის BIOS-ის ჩიპი. აი ეს მსგავსია. მაგრამ რა თქმა უნდა, თანამედროვე დედაბლატებს აქვთ განსხვავებული ჩიპები. ზოგი საერთოდ ინტეგრირებულიც კია დედაბლატაზე. ბატონო. ეს BIOS-ის ჩიპი განსაზღვრავს როდესაც კომპიუტერს ვთავთ, პირველი სურათი რაც გამოდის, ეს უკვე ამაზეა ჩაწერილი. Boot menu-ში რო შევდივართ, თუნდაც BIOS menu-ში, ეს ყველა ინფორმაცია შედის ამ BIOS-ის ჩიპზე. ანუ კომპიუტერში საერთოდ როდესაც კომპიუტერი, ესე ვთქვათ, ელექტრონულად ირთვება, მაგრამ ეკრანზე არაფერი არ გამოდის, ან პირველი სურათის მერე არაფერი არ ხდება, შეიძლება ეს იყოს გამოწვეული BIOS-ის ჩიპის მხრიდან, მაგრამ ამას ასევე შეიძლება უამრავი სხვა პრობლემაც იწვევდეს, და პირველი ამაზე არ უნდა პირველი დასკვნა არ უნდა გამოვიტანოთ BIOS-ის ჩიპზე, რადგან უბრალოდ შეიძლება RAM-ის ბრალი იყოს, ან თუნდაც პროცესორის ბრალი. მოდი შევხედოთ თანამედროვე დედაპლატას. პირველ რიგში აქ ხედავთ, რომ ეს არის პროცესორის სოკეტი. ეს არის ქოვერი, დამცავი პლასმასი. როდესაც პირდაპირ პროცესორს აი მსგავსად ჩავსვავთ, აქ პლასმასი გინდა ჰქონდეს, ამის ჩაკეტვის შემდეგ ეს პლასმასი ამოხდება. თუ არ ამოხდა, შეგვიძლია პირდაპირ მოვაშოროთ ჩვენით, რაც არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. შემდეგ აი როგორც ხედავთ, ეს შედარებით ძლიერი სოკეტია. რა ძალიან ბევრი ჩიპები აქვს გარშემო, ტრანზისტორები და ჩიპები. და ასევე გვაქვს 8 პინიანი პროცესორის ელექტროენერგიის მიწოდებელი შესაერთებელი, რაც ასევე განსაზღვრავს იმას, რომ დარაზგონება შეიძლება ამ ნებისმიერ პროცესორს, რომელიც ამ სოკეტში ჯდება. შემდეგ აქ უკვე გვაქვს 4 RAM სლოტი. თუ გაქვთ 2 ცალი RAM-ი, თუნდაც 4 და 4 GB-იანები, ერთი და იგივე ფერებში უნდა ჩასვათ. მაგრამ თუ 4 ცალი გაქვს, მნიშვნელობა არ აქვს, რომლებში ჩავსვათ. ასევე არსებობს დედაპლატაზე სამხრეთ და ჩრდილოეთ ჩიპები, რომლის ახსნას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ერთი უნდა იცოდეთ უბრალოდ. ეს ჩიპები არიან, აი მაგალითად აქ, რომელიც გაგრილება აქვს, აი აქ. ეს ჩიპები არიან, ესე ვთქვათ, თარჯიმნები პროცესორსა და სხვა ნაწილებს შორის. მაგალითად ჩრდილოეთ ხიდი განსაზღვრავს საუბარს პროცესორსა და RAM-ის შორის. და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, აქ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პინები. აქ ერთდება USB და აუდიო ინფუტები, შესაერთებლები.
რომელიც თუნდაც кейსზე ხდება კომპიუტერისი გარეთა მხრიდან, ასევე პროცესორთან შეიძლება შეგხვდეს მსგავსი დასაერთებელი პინები. აი აქ როგორც ხედავთ ფან ჰედერებს ეძახიან ამას, ჩვენ გვხვდება აქაც ესენი. როდესაც coolers აქტიურ coolers ვამაგრებთ პროცესორზე, მაგ პროცესორს რა თქმა უნდა coolers აქვს საკუთარი კაბელი, რომელიც ერთდება აქ, რაც საშუალებას აძლევს, რომ ელექტროენერგია მივაწოდოთ გამაგრილებელ, ესე ვთქვათ, ვენტილატორს, რომელიც იწყებს ტრიალს ამ ელექტროენერგიის შემდეგ. თუ გვაქვს 4-თავიანი პინი, ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ, რომ ვაკონტროლოთ ფენის სისწრაფე, ან პროცესორმა აკონტროლოს, ანუ თუ პროცესორიც ზედმეტად ხურდება, უფრო სწრაფად იტრიალოს, ხოლო თუ არ ხურდება, ცოტა ნაკლებად. მაგრამ თუ გვაქვს 3-ცალიანი, როგორც ამ შემთხვევაში ჩვენ ძველ დედაპლატაზე გვაქვს, ყოველთვის ფენ ტრიალებს მაქსიმალურ სისწრაფით, რაც უფრო მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს და თუ საშუალება, რა თქმა უნდა, ყოველთვის ჯობია 4-პინიანი შევარჩიოთ. ასევე არ ამეხსენა ქვემოთა PCI სლოტები, სადაც ჩნდება სხვადასხვა ადაპტერები, როგორიც არის Wi-Fi, Bluetooth-ი, სწრაფი ინტერნეტ მიმწოდებელი ადაპტერები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აუცილებელი არ არის საერთოდ არაფრის ჩასმა, მაგრამ თუ გჭირდება და უშვათ სწრაფი network ადაპტერი ან ხმის ბარათი, უკეთესი საშუალების ხმის მისაწოდებლად კომპიუტერისთვის, ყოველთვის შეგვიძლია ვიყიდოთ ეს PCI ადაპტერები და ჩავსვათ აქ. ასე ვთქვათ, ძველ დედაპლატაზე თითქმის ყველაფერი ავხსენით, რაც ესე ვთქვათ აუცილებელი იყო და მოდი შევხედოთ ახლა ახალი რა არის. აქ როგორც ხედავთ, გვაქვს 2-ცალი PCI Express-ი 16-იანი, რომელიც არის IS და ქვემოთ IS. როდესაც გვაქვს დედაპლატაზე 2-ცალი PCI Express-ი, ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ, რომ ჩავაყენოთ 1-ზე მეტი ვიდეო კარტა. და თუ თვითონ ვიდეო კარტას აქვს საშუალება, ეს ორი ვიდეო კარტა ერთმანეთს დაუკავშიროთ და გავაძლიეროთ ვიდეო მონაცემი კომპიუტერის. რა თქმა უნდა, ვიდეო კარტას მომავალ ვიდეო კვირაში ავხსნით, ამიტომ ზედმეტად თავი არ ემტრიოთ თუ ვინ თამას ჯერჯერობით. შემდეგ აქ გვაქვს ესეთი პატარა სლოტი, სადაც ჩნდება M.2-ის ტიპის SSD. SSD არის, ესე ვთქვათ, კომპიუტერის მეხსიერება, რომელსაც ასევე მომავალ გაკვეთილებში ავხსნით. და აქვს ამ დედაპლატას რამოდენიმე აი ზემოთაც. Ну, ერთადერთი რაც შეგიძლიათ დაიმახსოვროთ არის ის, რომ M.2 ტიპის მეხსიერება არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი მეხსიერება, თან რომელიც გამოიყენება უბრალო ინფორმაციის შესანახად. ოპერატიული მეხსიერება თუ არის დროებითი მეხსიერება, რომელიც აქტიურ პროგრამებს ინახავს, ანუ იმ მომენტში რაც არის ჩართული და კომპიუტერის გათიშვის შემთხვევაში იშლება ყველაფერი, ეს SSD უკვე ინახავს ინფორმაციას, როგორც არის თვითონ Windows-ის სურათები, ვიდეოები, რასაც ვიწერთ, პროგრამები და ასე შემდეგ. და რაც უფრო სწრაფია, ესე ვთქვათ, SSD, მით უფრო სწრაფი არის loading დრო. ანუ როდესაც Windows კომპიუტერს ღილაკს მივაჭერ და ჩართვა იწყება, რაც სწრაფია SSD, მაგალითად, ჩვეულებრივი მყარი დისკის შემთხვევაში შეიძლება მოუწიოს 1 წუთამდეც კი დალოდება, რომ ჩაერთოს კომპიუტერი, ხოლო SSD შეიძლება ისე სწრაფად ჩაერთოს, რომ 13 წამშიც კი ჩაერთოს კომპიუტერი. როდესაც Google Chrome-ს ვაკლიკებთ, შეიძლება პირდაპირ ჩაერთოს SSD შემთხვევაში, ხოლო მყარი დისკის შემთხვევაში რამდენი წამი დაჭირდეს. როგორც ხედავთ, ამ თანამედროვე დედაპლატებზეც ხდება პასიური გაგრილება. აი, როგორც ხედავთ, არის ჩასმული უკვე ეს დედაპლატის ელემენტი. მოგვიყვეთ საბაზისო ასე ვთქვათ, ინფორმაცია ავხსენით პროცესორსა და დედაპლატის შესახებ. მოდი ახლა გადავიდეთ ოპერატიულ მეხსიერებაზე და ნუ დედაპლატაზეც გადავიმეორებთ რაღაცებს. მოგვიყვეთ ოპერატიული მეხსიერებები. ამ შემთხვევაში გვხვდება ორი ტიპის ოპერატიული მეხსიერება, რომელიც არის არქიტექტურული მხრივ ჩვეულებრივი კომპიუტერის, ანუ პერსონალური კომპიუტერის და ლეპტოპის, და ასევე იყოფა სხვადასხვა თაობებად, რომელიც ვიწყება DDR1 მოდელით, ნუ 1 არ აღინიშნება, ეს არის უბრალოდ DDR მოდელი, შემდეგ მოდის DDR2 მოდელი, DDR3, შემდეგ 4 და უკვე 2021 წელს გამოდის DDR5.
Dedeler erti muşaops, zogat da rami muşaops, hertsebze. Dedeler erti umetesad muşaobda 400 MHz-yan upro dabalze. Am shemtkhovashi gvaqs 400 MHz-yani. Da rogorc khedavt am saqs gzeli chipebi. Rogor gavigot ra tipisa rami. No pirol rikshi atkomonda ak khedavt stikerebs, romelzets autsilot etsereba ansi khshirian tipi. Tu ara tseria sheguzlia davakuirdet sad aqs chrili ოპერატიულ მეხსიერებას. ამის მიხედვით, ეს რა თქმა უნდა, ეს ჩვენ გვაქვს DDR1-ის RAM-ი აქ და დედაპლატა არის DDR2 ტიპის. ანუ ამას ვერ ჩავსავთ აქ, რომ ვცადოთ აი არ აქ აქვს ჭრილი, აი ამ ადგილას აქვს ჭრილი, ხოლო RAM-ს აქვს ცოტა მარჯვნივ. კიდე შემოატრიალოთ, არ ემთხვევა. ანუ რომ შეგვეშალოს სხვა ტიპის RAM-ი რომ გქონდეს, ვერ ჩავსოთ არასწორად დედაპლატაში, რომელიც ამ RAM-ს ხარს არ უჭერს. რა თქმა უნდა, DDR1-ს თითქმის აღარავინ აღარ იყენებს, რადგან DDR1-ის სწრაფი RAM-იც რომ იყოს, სხვა ნაწილები იმდენად ესე ვთქვათ, ძველი თაობის იქნება, რომ ძალიან ნელი კომპიუტერი გამოგება და შეიძლება Windows Vista-ს მხარდაჭერაც კი არ ქონდეს. შემდეგ გამოდის DDR2, რომლის პერსონალური კომპიუტერის არქიტექტურა არ გამაჩნია ამჟამად. მქონდა, მაგრამ ვერ იპოვე ამ ვიდეოსთვის. მაგრამ ჩვენ გვაქვს ლეპტოპის DDR2 RAM-ი, რომელიც არის შემდეგნაირი. Ну, ამას დიდი საუბარი არ უნდა. Убралт ჩვეულებრივი კომპიუტერისგან განსხვავებით, მას აქვს სხვანაირი ჩასმის მექანიზმი. ახლა განახებთ. აი როგორც ხედავთ, ცერა ჩდება და აქვს გვერდებზე პინები. გვერდებზე პინები აქვს, აი აქ ყვითელად შემოხაზული. ეგეთ გვერდზე უნდა გადმოიწიოს და ეს RAM-ი ამოვა. ხოლო ჩასმისას ეს პირდაპირ უნდა ჩაჯდეს. ეს პირდაპირ უნდა ჩაჯდეს, ესე ვთქვა, ლეპტოპში და დაბლ დავაწვეთ. პინები კი ავტომატურად ჩაჯდება. ხმა იქნება, რომ snap-ის, ესე ვთქვა, როცა ჩაჯდება RAM-ი ლეპტოპში. Да суб ეს არის. შედარებით, რა თქმა უნდა, ადვილი არის ლეპტოპზე RAM-ის შეცვლა, ვიდრე კომპიუტერზე, რადგან უმეტესად ქოვერია ერთი, რაც უნდა მოხსნათ და პირდაპირ ჩავსვათ და ამოვცვლით. ხოლო კომპიუტერის შემთხვევაში შეიძლება ბევრი კაბელები გუშინდეს ხელს, კულერი და ასე შემდეგ. შეიძლება ამოღება მოგვიწიოს მთლიან დედაპლატის კომპიუტერ სისტემიდან. რაც ცოტა უცნაურიც არის, რადგან უმეტესად პერსონალური კომპიუტერი უფრო ადვილი არის და ხელმისაწვდომი ნაწილების შეცვლა და ამოცვლა. როგორც ახსენე უკვე DDR1 და DDR4-მდე, არამარტო პროცესორ, არამარტო პერსონალურ კომპიუტერზე განისაზღვრება, ასევე ლეპტოპზეც იგივენაირად მოქმედებს ეს თაობები. მაგალითად DDR2 უკვე მუშაობს 600 MHz-დან 700 MHz-მდე, თუ dual channel-შია. ამას ახსენე, რას ნიშნავს dual channel-ი. ხოლო DDR3 უკვე 1633 MHz-დან ზემოთ მოქმედებს. უკვე DDR4 შემთხვევაში 3000 MHz-ამდეც კი აღწევს სიხშირე, ანუ სისწრაფე RAM-ის. მოკლედ ეს სიხშირე აღხსნათ ახლა. როდესაც გვაქვს 1 ცალი RAM-ი, ამ შემთხვევაში ეს არის 1600 MHz, მაგრამ როდესაც ამას ჩავსვათ კომპიუტერში 1 ცალს და ჩავსვათ სისტემას, მუშაობს 9 სისტრაფეზე RAM-ი. და რატომ ეს? უმეტეს სისტემას აქვს dual channel-ი, რაც ნიშნავს, რომ 2 ცალი RAM-ი გჭირდება სრული სისტრაფის მისაღწევად. თუ გვაქვს 1 ცალი 1600 MHz-იანი, გჭირდება, რომ მეორე ზუსტად იგივე სიხშირე და მეხსიერების RAM-ი ვიყიდოთ, რომ dual channel-ში ჩავსვათ და მაქსიმალური სისტრაფე გამოვიყენოთ. ანუ თუ მომავლისთვის არაპირებთ გაძლიერებას კომპიუტერის, ყოველთვის ჯობია იყიდოთ 2 ცალი 4-იანი, ვიდრე 1 ცალი 8-იანი. რადგან dual channel-ი ორჯერ უფრო სწრაფ ორჯერ უფრო გაასწრაფებს თქვენ RAM-ს ოპერატიულ მეხსიერებას. უბრალოდ რა ახსნათ ოპერატიულ მეხსიერება? ოპერატიულ მეხსიერება არის დროებითი მეხსიერება, სადაც ინახება აქტიური პროგრამები. გავხსნით task manager-ს და განახებთ როგორ ხდება ეს.
ამგვარად დავაჭერ memories. Google Chrome იყენებს 1 GB და 100 დაახლოებით. Და სხვადასხვა პროგრამები რაც ჩართულია, ყველაფერი იყენებს სხვადასხვა მეხსიერებას RAM-ის. Მაგრამ როგორც კი კომპიუტერი ითიშება, ან პროგრამა ითიშება, ეს RAM-ი, ესე ვთქვათ ოპერატიული მეხსიერება თავისუფლდება მეხსიერებისგან. ნულდება, ესე ვთქვათ. Როდესაც ელექტროენერგია აღარ მიეწოდება RAM-ს, მასზე მეხსიერება ნულდება. Ну, RAM-ები სხვადასხვანაირად გრილდება. Უმეტეს RAM-ს არ ჭირდება გაგრილება, მაგრამ როგორც პროცესორი შეგვიძლია RAM-ის დარაზგონებაც. ნახოთ 4-ის ტიპის RAM-ი. აი მაგალითისთვის ეს არის არა cooler-ის გარეშე მყოფი RAM-ები, მაგრამ ხვდება RAM-ები, რომლებსაც აქვს პასიური გაგრილება. Მაგალითად Wenges-ის ეს RAM-ი აქვს ალუმინის ესე ვთქვათ кейსი, რომელიც მოქმედებს როგორც პასიური გაგრილება. Და რომც დავარაზგონოთ RAM-ი, თუ არის დაუშვათ 1633 GHz-იანი RAM-ი DDR3-ის ჩვენი, შეგვიძლია დავარაზგონოთ 1600 GHz-ამდე. Მაგრამ რა თქმა უნდა, დარაზგონებასაც უფრო ფრთხილადაც უნდა ვიყოთ, თუ არ ვიცით, არ უნდა ვეცადოთ ზედმეტი, რადგან შეიძლება რაიმე დავწოთ კომპიუტერში. Იმედია, ბევრი არაფერი არ გამომჩამ ვიდეოში და რაიმე ახალი ისწავლეთ ამ ვიდეოდან. Და კომენტარებში თუ რაიმე უფრო მეტი გაინტერესებდათ ამ ნაწილების შესახებ, თუ მე გამახსენდა შემდეგ ვიდეოში, ვეცდები რომ ესე ვთქვათ, ჩავამატო ამ ნაწილებზე მეტი ინფორმაცია. Და შემდეგ ვიდეოში ახსნი, ну, შეიძლება მეხსიერებაზე, ანუ hard disk-ებზე, ვიდეოკარტაზე და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ გვერდი და გამოიწერეთ არხი. Და ყოველთვის დააკომენტარეთ თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ამ ვიდეოების შესახებ. რადგან ძალიან მეხმარება ეს ინფორმაცია არხის მომავალ განვითარებისთვის. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.